ჩვენი ლექცია სემინარების სერიის შემდეგი თემა არის ნაგავი როგორც ხელოვნების მასალა. 1934 წელს ვალტერ ბენიამინმა თავის მოხსენებაში ავტორი როგორც პროდუცენტი დასვა საკითხი თუ როგორი იყო ლიტერატურისა და ხელოვნების პროდუქციის საშუალებების შესაბამისობა ეპოქის მიერ წარმოებულ პროდუქციასთან. ის წერდა რომ დადაიზმის რევოლუციონერული სიძლიერე იმაში მდგომარეობდა რომ ხელოვნების უტუარობა მოწმდებოდა. ანუ ნატურმორტი იქმნებოდა ძაფებისგან, სიგარეტის ნამწოვებისგან და სხვა მასალებისგან, რომლებიც მხატვრულ ელემენტებად იყვნენ აღქმული. და ეს ყველაფერი თავს იყრიდა სურათის ჩარჩოში. ყოველდღური ყოფის ის პატარა უტყუარი ნატეხები ამბობდნენ გაცილებით მეც ბენიამინის აზრით, ვიდრე ფერწერა, ისევე როგორც მკვლელი სისხლიანი თითის ანაბეჭდი ამბობს მეც ვიდრე ტექსტი, ციტატის დასასრული. საზოგადოებრივი დამოკიდებულებების ეს უტყუარი ნაწილები შედარებული ხდებოდა ფოტოგრაფიასთან და ამითი მასთან მეტოქეობდნენ, რადგან ფოტოგრაფია მიჩნეული იყო როგორც რეალობის ანაბეჭდი და მისი უტყუარი სურათი. ყოფითი ინდუსტრიულად დამზადებული საგნების ხელოვნების ნაწარმოებებში ჩართვა დაიწყეს იტალიელმა ფუტურისტებმა პირველი მსოფლიო ომის წინა წლებში. თუმც უნდა აღინიშნოს, რომ მათი წარმოდგენები უფრო მეტად მანიფესტის ფორმისა იყო, რომელშიც ყველაფერი და ყველა საგანი მომავლის ხელოვნების ნაწარმოების მასალად იყო ახსნილი. ჯერ კიდევ 1912 წელს უმბერტო ბოჩონი, რომელიც იყო იტალიელი ფერმწერი და მოქანდაკე და ფუტურიზმის წარმომადგენელი, ერთ-ერთი წარმომადგენელი, მოუწოდებდა ტრადიციული და თანამედროვე მასალების, ნარევის ხელოვნების ნაწარმოებებში გამოყენებას. და ის ამ მასალებში გულისხმობდა შუშას, ხეს, მუყაოს, ქაღალდს, რკინას, ცემენტს, ძუას, ტყავს, ნაჭერს, სარკეს, ელექტრონულ სინათლეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფილიპო ტომაზო მარინიტი, რომელიც იყო იტალიური ფუტურიზმის დამაარსებელი, დამფუძნებელი, პირველი მსოფლიო ომის დაწყების წინ აცხადებდა, რომ ისინი მასალის ცოდნითა და მასთან დამეგობრებით ემზადებოდნენ ნაწილებისაგან შემდგარი მექანიკური ადამიანის შესაქმნელად. და ეს წინასწარმეტყველება თითქოს შეცვალა ალბათუნებდა ახთა კიდეც პირველი მსოფლიო ომის შედეგების შემდეგ, როდესაც მილიონობით დასახიჩებული ადამიანი იქნა წარმოადგენდნენ, ეს იქნენ პროტეზირებული. ამ ძაფრის შედეგების შემდეგ, სადაც თვით ადამიანი იქნა პოლიტიკური ინტერესების მასალად გამოყენებული, მემარცხენე დადაისტები ორიენტირებდნენ ხელოვნების ფიზიკურ მხარეზე. რაულ ჰაუსმანი, რომელიც იყო ავსტრიული წარმოშობის გერმანული დადაიზმის ერთ-ერთი მამამთავარი, 1918 წელს თავის მანიფესტში, ახალი მასალა ფერწერაში, გამიზნულად იყენებდა ომის ტერმინოლოგიას და ბერლინელი დადაიზმის სახელით მასალათა გადაფასების უპირატესობას ასაბუთებდა რეალურ მასალაში, მართულში, შუშაში, ქაღალდში, ქსოვილში, და რადგან ის აიაზით მასალაში ხედავდა არაჩვეულებრივ კონსტელაციას იმის შესაცნობად, რომელიც ორგანულად ერწყმოდა ახლად დამთავრებულ განადგურებას. მას შემდეგ, რაც პიკასომ და ბრაკმა დაიწყეს საღებავთან დაკავშირებით მასალის ექსპერიმენტები და სხვადასხვა ინდუსტრიულად წარმოებული საგნების სურათის ფარგლებში შეტანა, მოხდა ხელოვნების ნაწარმოების გაგების საზღვრების მოშლაც. ანუ შედეგად მოყვა ხელოვნების ნაწარმოების გაგების საზღვრების მოშლა. მეორე მხრივ აღმოცენდა მარსელ დიუშამის Ready-Made, სადაც ახალი უხმარი ინდუსტრიული პროდუქტი ხელოვნების ნაწარმოებად იქნა ახსნილი და ამითი ინდუსტრიული საგანი სკულპტურას დაუპირისპირდა.
1912 წელს დიუშამა განაცხადა, რომ მხატვრობა დასრულებულია და ამ განაცხადიდან არც ერთ ხელოვანს არ მიუღწევია ისეთი რადიკალური შედეგებისთვის, როგორც თვითონ დიუშამა. Ну, ზემოთ ჩვენ უკვე განვიხილეთ სხვადასხვა სტრატეგიები, რომლებსაც ჰქონდათ მასალის გამოყენების სხვადასხვა სტრატეგიები, რომლებსაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდათ, მაგრამ მათი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი წარმომადგენლები არიან კურტ შრიდერსი და მარსელ დიუშამი. მათ თავის შემოქმედებაში ხაზი გაუსვეს გამოყენებულ მასალათა სწორუფლებიანობას, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოფითი მასალები და საგნები ხელოვნებისთვის ისევე ღირებულად ცხადდებოდა მათ მიერ, როგორც ბრინჯაო, ზეთი, ან და ქვა. და ისინი ასე გახდნენ ხელოვნების ისტორიაში მასალასთან დამოკიდებულების უკიდურესი პოლუსების წარმომადგენლები. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ 1919 წელს კურტ შვიტერსი თავის ნაწარმოებებში იყენებდა ძირითადად გადაყრილ ნივთებს, გაუქმებულ სამგზავრო ბილეთებს, საკვები პროდუქტების მარკებს, ეტიკეტებს, ცარიელი სიგარეტის კოლოფებს, განცხადებებს, კონსერვის თავსახურებს, ქსოვილებს, ჟანგიან ლურსმებს, ძაფებს და ასე შემდეგ. ნახმარი ნივთების ამ გამალებულ შეგროვებას შვიტერსი განმარტავდა იმ დიდი გაჭირვებით, რომელიც პირველ მსოფლიო ომს შედეგად მოხვა. ნახმარი ნივთები ქმნიან იმ შთაბეჭდილებას, რომ ეს საგნები სურათში გამოჩენამდე თავის საკუთარ დიდი ხნის ისტორიას ფლობდნენ, რომელიც მათ ხელოვნებაში გადასვლისასაც თან ზდებდა. მსგავსად, ეს იგი, თვითონვე კურტ შვიტერს უკეთებ ამას ციტირებას, მსგავსად რელიგიური გადმონაშთებისა, რომლებიც ნებისმიერ კონტექსტში წარსულს მოწმობენ. შვიტერსი ისე ანაწილებდა ნაპოვნ ნივთებს, რომ ისინი მთლიანად ექვემდებარებოდნენ სურათის საკომპოზიციო სქემას. სასურათო სირტყელზე ისჯერდებდა ბრტყელ ნივთებს, რომლებსაც კოლაჟის მსგავსად და შემდეგ ისინი იღებებოდნენ კიდეც, რათა მათ ხელშესახებობა დაკარგვოდათ და ფერადოვნებაში ჩართულიყვნენ, ჩაძირულიყვნენ. ასეთ დამუშავებას, ასეთ სურათებს შვიტერსმა უწოდა მერცი, რაც არის სიტყვა კომერციის მეორე ნაწილი, მერცი. ნახმარი ნივთების ხელოვნების რანგში გადატანით და მათი შელამაზებით შვიტერსმა შეძლო გასაგებად ეჩვენებინა, რომ ამ ნივთებს თავისი გამოყენების ისტორია გააჩნდათ. მეოცე საუკუნის 60-იანი წლების დასაწყისში დანიელ სპორინ და არმანმა დაიწყეს გადაყრილი ნივთების გროვით პირადი ისტორიებისა და თავგადასავლების თხრობა. იმ დროისათვის, როდესაც შუა ევროპა კეთილმოწყობილ საზოგადოებებად ვითარდებოდნენ, ყალიბდებოდა ხელოვნების ნაგვის განთავსების ახალი მოდელი, რომელსაც ერქვა მუზეუმი. და სხვათა შორის ეს მოდელი პირველად ფორმულირებული იქნა ნაგავთან დაკავშირებით ბორის გროისის მიერ ილია კაბაკოვის ხელოვნებასთან დაკავშირებით. არმანი თავის ზოგიერთ ასამბლაჟში თავს უყრიდა ერთი ტიპის ნივთებს, რომლებიც იმ დროს ამოტივტივდებოდნენ, როდესაც ისინი დიდი ხნის დამთავრებულად ითვლებოდნენ, მაგალითად გასაწინააღმდეგო ნიღბები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომში იყო გამოყენებული, მაგრამ ის ქმნის ამ კოლაჟს 60-იან წლებში, ან და ძველი წყლის სარწყავები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ნივთები თავსდებოდა შუშის ან ნაწრთობი შუშის ყუთებში და ემსგავსებოდნენ საბუნებისმეტყველო კოლექციას, რომლებიც მოვლენის ყველა ფორმის დოკუმენტირებას ახდენდა. ამავე დროს არმანის ეს ნაწარმოებები, რომლებიც შექმნილია 60-იანი წლების დასაწყისში,
წინ წამოწევენ განუშეურებლობის ფაქტორსაც. ერთ-ერთი ასეთი ნამუშევარია ერთ-ერთი ასეთი ნამუშევარი, რომელიც წარმოგვიდგენს გამჭვირვალე ნაწრთობის შუშის სათავში პირდაპირ ჩაყრილ ნივთებს რაღაც კრიმინოლოგიის მთავარი მეთოდის მიხედვით, სადაც მნიშვნელოვანი არის კვალის მიგნება, გამიზნული აქვს არმანს ნაგვის გამჭვირვალე ჩვენება, რომელიც ამოსაცნობს ღვთის მისი ყოფილი მფლობელის ჩვევებს და ახდენს ამ ჩვევათა რეკონსტრუქციას, ანუ შესაძლებელს ხდის ამ ჩვევათა რეკონსტრუქციას. გადაყრილ ნივთებში შეიცნობა სხვადასხვა პროდუქტები: კანის გამაყავისფერებელი კრემი, კბილის პასტა, ლურჯი, გოლუას, ცარიელი კოლოფები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არმანი კიდევ უფრო ზრდიდა დამკვირვებლის მიერ კვალის ამოკითხვის ინტერესს, როდესაც ის სურათის სათაურს ნივთების მფლობელის სახელსაც უმატებდა. ამ შემთხვევაში ეს სათავსი არის ჯიმ დეინის პუბელად დასათაურებელი. პუბელი ნიშნავს ნაგავს ფრანგულად და ჯიმ დეინის პუბელი ნიშნავს ჯიმ დეინის ნაგავს. ნივთების კომპოზიციური დალაგება ამ ყუთში, მათი რითმული განთავსება და შეხამება, ფერთა შეხამება, რასაკვირველია, ეჭვს ბადებს, რომ ეს ნივთები უსათუოდ ჯიმ დეინს ეკუთვნოდა და არ იყო არმანის მიერ ინსცენირებული. უფრო მეტიც, გარდა სამზარეულოსა და საკვები პროდუქტების ნარჩენებისა, განაჩენი ნივთები მეტყველებენ მდედრობითი სქესის ფლობელზე. ნაგვის ასეთი გამოფენით არმანი ისევე როგორც შვიტერსი აჩვენებდა, რომ პროდუქცია იმავდროულად კონსუმციაა და ამიტომ შეიძლება ნაგავში როგორც საზოგადოების მდგომარეობის, ისე თითოეული ინდივიდუმის სოციალური შრის სეისმოგრაფიული ამოცნობა. ასეთი შესაძლებლობების გამო ნაგავი ხდებოდა არქივი, რომელსაც გამუდმებით ახალი შრეები ემატებოდა. ნაგვისთვის დამახასიათებელია არახანგრძლივობა და ის გამუდმებით იცვლის ფორმას. არმანმა კი დაიწყო ხანგრძლივად გამძლე მასალების შერჩევა და მათი გამჭვირვალე სათავსებში აკუმულირება. ყველა ადვილად ფუჭებადი, რომელიც მძაღდება და ობდება და ამის გამო ფორმას სწრაფად კარგავს, არმანის მიერ ნაგვის არჩევისას უკვე უარყოფილი ხდება. ამითი არმანის დევნის იმ სიბინძურეს, რაც ამორფულ, არასტაბილურ და თხევად ნივთიერებებში ხშირად ჩნდება, როგორც ამას მაგალითად ჟორჟ ბატაიესთან ვხედავთ. ან და დავინახავთ მომავალში განსხვავებით არმანისაგან, რომელიც სუფთა ნაგავს ირჩევს. შვიტერსისგან განსხვავებით არმანთან ნაგავი უფრო გამრავლდა და დამოუკიდებელი გახდა. რამდენადაც ის არანაირ სასურათო კომპოზიციას აღარ მიეკუთვნება, თუმც მოცემული ნაწარმოების შემთხვევაში არჩეული მასალების ხარისხი ძირეულად ხარისხში ძირეულად არაფერი არ არის შეცვლილი. ორივე შემთხვევაში ნახმარი ნივთებია გამოყენებული და მათ ხარისხს ორივე შემთხვევაში ქვია ნახმარი და გამოყენებული.